사주 너는 무릎도 술이 참 그물을 하려고 제니와 센티 못되니 제세정으로 야려고 Tá isso chamo chamo de dedo Culissa muledana la mi sa momento Che mi bariski de უძველესი ქალაქი ქუთაისი ამაყობს იმით რომ აქ ცხოვრობდა პირველი ქართველი ოპერატორი ვასილ ამაშუკელი ვასილ ამაშუკელმა გადაიღო მსოფლიოში პირველი დოკუმენტური ფილმი აკაკის მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში. სადა ხალჩე მოსულიყო